სიტყვის აკადემია ამბასადორი კაჭრეთში ბრუნდება. მოგესალმებით. 13-დან 19 იანვრის ჩათვლით ზაფხულის დაუმიწყარი ბანაკის შემდეგ ახლა უკვე ზამთრის ბანაკის ჯერია. ბანაკი გაიმართება ორ ლოკაციაზე: კაჭრეთი ამბასადორში და უნიკალური შესაძლებლობა. წელს პირველად ბანაკის ორ დღეს გავატარებთ რედისონში, წინანდლის მამულში. წარმოიდგინე, ხარ გარემოში, სადაც არ გაქვს წვდომა გაჯეტებთან, მაგრამ გვერდით ყავს ადამიანები, რისთან ერთადაც შეგიძლია ბევრად ლამაზი და მნიშვნელოვანი სამყარო აღმოაჩინო. სწორედ ამიტომ ჩვენი ბანაკის სლოგანი იქნება ერთი შეხედვით მარტივი, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი ფრაზა. არ დაივიწყო ადამიანი. შევეხებით ყველა იმ სფეროს, რომელიც ადამიანს შინაგანად ზრდის, ავითარებს და აძლევს ისეთ ცოდნასა და უნარებს, რომელიც დღევანდელ სამყაროში გამოარჩევს და წარმატებისკენ მიუძღვის. ეს იქნება ლიტერატურა, ფილოსოფია, ფსიქოლოგია, კინემატოგრაფია, მუსიკა, მხატვრობა, ბიზნესი, სპორტი. ჩვენ ამ სფეროს გამორჩეულ წარმომადგენლებთან ერთად ჩავექთვებით პრაქტიკულ საქმიანობაში, გადავიღებთ ფილმებს, წავკითხავთ ძალიან ცნობილ ლიტერატურულ ტექსტებს, ვიაზროვნებთ და ერთად გამოვხატავთ ჩვენს სათქმელს. ბავშვები ჩვენი ბანაკიდან ორი დღით, ერთი ღამით წამოვალთ რედისონში, წინანდლის მამულში, ნახავთ ალექსანდრე ჭავჭავაძის დიდ და ისტორიულ სახლ-მუზეუმს, ღვინის კულტურას გავიცნობით. ჩვენი მიზანია, რომ ბავშვებმა აქ ყოფნა, ცოდნა და შთაბეჭდილება აქციონ საკუთარი ცხოვრების ცოცხალ გამოცდილებად.